რატო სტილობენ შიაში და ვიყოფებით ვალეში, ვატარეთ გარდაკარის კამპანიას. ხვდებით მოსახლეობას. ყველაზე დიდი პრობლემა რაც დღეს ვალეში ჩანს ერთი შეხედვით, ეს არის მიგრაცია. რა თქმა უნდა, აღარ ვსაუბრობ ეკონომიკურ პრობლემებზე, იმიტომ რომ ამ მიმართულებით არა მარტო ვალეში, მთელს რეგიონში პრობლემა სიღარიბე, პრობლემა დასაქმება. ეს ყველაფერი შეიცვალოს. ამიტომ კოალიცია ცვლილებისთვის ჩვენ გეგმავთ, რომ ყველა რეგიონს კონდეს ყველა რეგიონი საფჭურული თავისი უფლებით და რეალურად თვითმართველობა მუშაობდეს ისე, როგორც ეს არის კანონით განსაზღვრული, რომ ვალელებმა თავად გადაწყვიტონ რა საჭიროებები მოაგვარონ ვალეში, მათ თავად გადაწყვიტონ როგორი ვალე უნდათ. ამისათვის ისინი უნდა მოვიდნენ არჩევნებზე აუცილებლად, მხარი დაუჭირონ ცვლილებებს და ცვლილებების შემდეგ ჩვენ გვინდა, რომ საქართველოში საქართველოდან არ გარბოდნენ. იცი თქვენ, რომ ათობით ათასი ბავშვი არის გაყვანილი საქართველოდან 2023 წელს, უამრავი ადამიანი წასული მიგრაციაში და რეალურად იცინება ქალაქები და სოფლები. ეს ტენდენცია უნდა შეჩერდეს აუცილებლად. ჩვენ უნდა მოვახერხოს ის, რომ ათობით დაიწყოს დაბრუნება საქართველოში, ჩვენ უნდა შევქმნათ სამართლიანი გარემო, სამართლიანი სახელმწიფო და ჩვენ უნდა შევქმნათ ძლიერი ეკონომიკა, ძლიერი ქვეყანა. ერთი მნიშვნელოვანი, რაც მინდა ასევე თქვა, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სახელმწიფოს რა მიწები აქვს, ეს მიწები რეალურად უნდა ეკუთვნოდეს ხალხს, ეს უნდა იყოს ხალხის საკუთრებაში, რათა მოსახლეობამ თავად შექმნას დოვლათი ამ მიწისგან, რომელიც დღეს ფაქტიურად ყველა ვიცით, რომ უბრალოდ მიტოვებულია და ამ მიმართულებით არაფერი არ კეთდება. ასევე ჩვენი მთავარი ამოცანაა საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ევროკავშირის წევრობასთან ერთად საქართველო მიიღებს უკეთეს ჯანდაცვას, უკეთეს ეკონომიკას, უკეთეს საპენსიო ფონდს, უკეთეს განათლებას, ვიცით რა აწყობთ მოსახლეობას და ხელისუფლების უნებასთან ერთად ჩვენ დაუყოვნებლივ დავიწყეთ მათ პრობლემების მოგვარება. შემიძლიათ გითხრათ, რომ გარდა მიგრაციის და რაც ჩამოთვალე უმუშევრობა და ასე შემდეგ, წყალი ეს იყო რაც საუკუნის პრობლემა ალბათ, იმიტომ რომ ათობით მილიონი როცა იხარჯება და კიდევ არ არის პრობლემა მოგვარებული, რა თქმა უნდა, ეს უკვე სხვა რაღაცაზე მეტყველებს, ეს მეტყველებს კორუფციაზე, ეს მეტყველებს არაკვალიფიციურობაზე და საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს კორუფცია და არაკვალიფიციურობა. შევძლებთ, რომ ყველა ის პრობლემა, რაც არის დაგროვილი ამ წლების განმავლობაში, ეტაპობრივად მოგვარდეს საქართველოში. ეს ძირითადად ეს პრობლემები ერთნაირი არის ხოლმე საქართველოს ძლიან ტერიტორიაზე, თუმცა ვალეს აქვს ის სპეციფიკა, რომ აქ ელემენტარული ინფრასტრუქტურის პრობლემები აწუხებს ხალხს, რაც გულისხმობს წყალს, გზას და ჩვენ ვესაუბრებით ადამიანებს, რომ ეს ცვლილებები გარდა იმისა, რომ გრძელვა დაშვათ ევროკავშირისკენ გაწევრიანებას მოიტანს, კონკრეტულ მათ ცხოვრებაში შეიცვლება კონკრეტული რაღაცები, რაც გულისხმობს ამ პრობლემების მოგვარებას და უფრო დიდი პრობლემა ჩემი აზრით არის ის, რომ რწმენა აკლია ხალხს რეალურად ცვლილებისთვის, რომ მიჩოულე არიან ამ სტაგნაციას 12 წელი ერთ და იგივე ხელისუფლება რომ არის, ხშირ შემთხვევაში მე ადამიანები ეგუებიან ამ ყველაფერს და მეორე მხრიდან მნიშვნელოვანია ჩვენ ვაჩვენოთ ძალა და სწორედ ამის დემონსტრირებას ვცდილობთ ახლა მათ შორის ქუჩაში სიარულით, ხალხმა იგრძნოს, რომ ცვლილებები ახლოვდება და ამის გამკეთებელი რეალურად ჩვენ ვართ. აი ვიცით, რომ დაახლოებით 10 მილიონიანი ტენდერი არის, რომელიც წყალს გაყვა ფაქტობრივად გადაანთ მნიშვნელობით, იმიტომ რომ არაფერი სასიკეთო ქალაქისთვის არ მოუტანია ამ ხელა საბიუჯეტო სახსრების ფლანგვას. ამას გარდა გზის პრობლემები არის, ანუ ჯერ კიდე წინა ხელისუფლების დროს დაგებული გზა არის ახლა ვალეში და რო ახვიდეთ ზედა უბნებში და ისეთ უბნებში სადაც ცოტა შედარებით ნაკლები ადამიანი ცხოვრობს, იქ საერთოდ უყურადღებოთ არის დატოვებული ეს სივრცეები. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა დაინახო, რომ მათ ყოველდღიურ ხელშესახე პრობლემებთან გვაქვს ჩვენ შეხება და ჩვენი დაპირებები არ არის რაღაც სადღეგრძელოების სტილში, როგორცაც ტრადიციულად მიჩვეული არის ხოლმე მოსახლეობა. და შევცვალოთ საქართველოს უკეთესი მომავლისკენ.